თავრობის ყველაზე ამბიციური გეგმა ასე უწოდა პრემიერ-მინისტრმა ანაკლიის პორტის პროექტს. ირაკლი ხარებაშვილმა დღეს მთავრობის ეკონომიკურ გუნდთან ერთად ღრმაწყლოვანი პორტის პროექტი წარადგინა და პოტენციურ ინვესტორებს მიმართა. პორტის განვითარება რამდენიმე ეტაპად მოხდება და პროექტის მხოლოდ ნაწილის ღირებულება 1 მილიარდ დოლარამდეა. პორტის მშენებლობა ანაკლიაში სავარაუდოდ 2015 წლის შემოდგომისთვის დაიწყება. თავრობის ეკონომიკური გუნდის გაცხადებით უცხოელმა ინვესტორებმა უკვე გამოთქვეს დაინტერესება ანაკლიის პროექტში მონაწილეობასთან დაკავშირებით. პორტი თავისი მასშტაბით ხელს შეუწყობს საერთაშორისო სატრანსპორტო სისტემებში საქართველოს ინტეგრაციას და დასავლეთ და აღმოსავლეთისკენ და პირიქით ტურიზმის საქართველოს მიმართულებით მოზიდვას. გაჩნდება ძალიან ბევრი სამუშაო ადგილი. დასახლდება ადგილობრივი მოსახლეობა. განვითარდება ლოგისტიკის ბიზნესი. რაც გულისხმობს არა მარტო საქართველოს ტერიტორიაზე შემოსული ტურიზმის გადაზიდვას სხვა ქვეყნებში, არამედ ასეთი ტურიზმის საქართველოსშივე გადამუშავებას და მათთვის დამატებითი ღირებულების მინიჭებას. პირველი ფაზა ეს არის სამწლიანი ფაზა და ითვალისწინებს საქართველოს გადაზიდვების პოტენციალის გაორმაგებას პირველ სამ წელიწადში. ეს უკვე არის ბევრი კომპანია, მათ შორის ამერიკული კომპანიები, ევროპული კომპანიები, გერმანული კომპანიები, კონკრეტულად ასევე ჩინური კომპანიები დაინტერესებული არიან მიიღონ მონაწილეობა კონსორციუმში, რომელიც ააშენებს ანაკლიის პორტს. ანაკლიის მიმდებარე ტერიტორიაზე ჩვენ გვაქვს დაახლოებით 2000 ჰექტარი, სადაც შეიძლება მსგავსი პორტი აშენდეს. არის ზღვის კანიონი შესაბამისი სიღრმით, ამიტომ ამ პორტს ექნება შესაძლებლობა, რომ საქართველოს შავი ზღვის პირას და საქართველოს შავ ზღვაში შემოვალი პანამაქსის ტიპის გემები მიიღოს.